წმინდა თეოდორე სტუდიელი, შაბათსა ბზობისასა, სარწმუნოებისათვის და სიყვარულისა და ქალწულებისა. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, ორნი არიან, რომელთა მიერ ცხონდების კაცი, საქმე და გულისხმის ყოფა. და კვალად ორნი არიან ძალნი სულისანი, მიზეზნი ცხოვრებისანი, სარწმუნოება და სიყვარული, რომელთა სახე იქმნეს დანიიგი ლაზარესნი, მართა და მარიამ, რომელთათვის აღმოვიკითხავთ დღეს. ხოლო მართას სახე არს საქმისა და მარიამ ხედვისა და გულისხმის ყოფისა საღმრთოისა, ვითარ იგი მჯდომარე იყო ფერხთა თანა იესოსთა და მიუდრეკელად ისწავებდა მისგან. ხოლო მართა ზრუნვიდა ყოველთა სახმარსა ხორცთასა და ესრეთ აღასრულებდეს ზოგად, რა იგი ჯერ იყო ქრისტესა სახედ მათთა შეწყნარებისა. ვინაცა სარწმუნოებითა და სიყვარულითა აღსებულნი აღიწივნეს სიმაღლეთ სათნოებისა და არა ხოლო თუ ძმისამის მათისა ლაზარეს მკვდრეთით აღდგინებასა მიემთხვინეს, არამედ თანა მეინახეთ ქრისტესა სერობასა მას მისსა ღირს იქმნეს საღმრთოსა და მათ ზედა საცნაურ იქმნა სახე იგი დიდთა მათ სათნოებათა და სახედ მოგვეცნეს ყოველთა და სამოძღვრებელად საქმისა და ხედვისა, სარწმუნოებისა და სიყვარულისა. აწ უკვე გხედავ თქვენ აღჭურვილთა სათნოებითა და მარადის მხურვალედ მოსწრაფედ მართლმადიდებლობითითა აღსარებითა, რამე თუ თქვენიერ სარწმუნოებისა შეუძლებელ არს სათნოყოფად ღვთისა. ხოლო პირველად ჯერ არს სარწმუნოებად, ვითარ მეტ არს ღმერთი, ვითარცა წერილ არს და რომელნი ეძიებენ მას, სასყიდლისა მიმცემელ არს. ვინაიდან უკვე მადლითა ღვთისათა გამტკიცებულ ხართ სარწმუნოებითა, რომელსაცა ზედას დგათ და იქადით სასოებითა დიდებისა ღვთისათა, მოვედით უკვე და ამის ჯერისათვის დავაცადოთ და ვიტყოდეთ საქმისათვის და მოღვაწებისა. გლოცავ უკვე და გევედრები ძმანო ჩემნო, რომელთაცა სარბიელი ესე მარხვისა და მოღვაწებისა კეთილად და ჯეროვნად აღასრულეთ და სათნოდ უფლისა, ყოლითა სიმშვიდითა და მორჩილებითა და წესიერებითა აწცა ისწრაფეთ და ნუ დახსდებით და ნუცა სულ მოკლე იქმნებით, არამედ უფროსად იხსენებდეთ და ებაძვებოდეთ ვნებათა ქრისტესთა, რომელთაცა აწ მოვიწიენით და განძლიერდით მოღვაწებისათვის და ქენჯნისათვის ხორცთასა და ზედა აღდგომისათვის გულის სიტყვათასა, დაცვისათვის გონებისა შეუგინებელად, ზღვევათაგან მტერისათა და მარხვისათვის შეუხებელად და წარუპარველად მრავალ სასყიდელსა მას საუნჯესა ქალწულებისასა, რომელსაცა შეეყვენით წყალობითა ღვთისათა და რომლისათვის ყოვლითავე სახითა ისწრაფვის მტერი განკრეხვად ჩვენ და საცხოვრებელსა მას სიმდიდრესა. რამე თუ უწყის მან ვითარმეთ ამის სათნოებისა წარმართებითა მივემსგავსებით ღმერთსა, ვითარ იგი კვალად ამისთა წინააღმდგომითა მსგავს ვიქმნებით და მობაძავი პირუტყვთა, ვითარცა წერილ არს, კაცი პატივსაშინა იყო და არა გულისხმა ჰყო, ბაძვიდა იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. ჰოიმე რაოდენი შეუცდუნებიან დასაბამითგან მაცთურსა მას მტერსა გულის თქმითა ხორცთათა და ჯერე დღა ისწრაფვის და თვითო სახეთა დაურწყამს საფრხეთა არა ხოლო თუ ჭაბუკთა, არამედ ბერთაცა, არა ხოლო თუ უდებთა და დახსნილთა, არამედ მოსწრაფეთაცა და წარმართებულთა, არა ხოლო თუ გამოცდილთა
და პირველთა ჩვეულებათა მიერ შეიწრებულთა, არამედ გამოუცდელთაცა და რომელთა არა აქონ გემოსხილვა ცოდვისა და მცირე დღა ყოველსა სულსა იხმევს საჭურველსა ამას წარწყმედისასა, ვინაიდან აქ უსცა ბუნებისა იგი აღძვრაი თანაშემწედ. ამისთვისცა შემზადებს ესრეთ დასაბამსა სასიკვდინოსა წამლისათვისისასა. პირველად უკვე შეწყნარებას აარწმუნებს ბოროტთა გულის სიტყვათასა და მერმე აღაგზნებს გულსა სურვილად ხორცთა და სისხლთა მიმართ და კვალად აიძულებს მას სიტყვად რადმე, რომელნი არაჯერ არიან და არწმუნის თქმად, რომელსა არა აქვს ოდესვე წესი და ჩვეულება ითქმად. მერმე კადნიერ იქმნის შეხებად ასოსა წარმდებად, გინა თუ თვისა, გინა თუ სხვისა და ესრეთ სრული ქმნის სიკვდილი, რამე თუ იტყვის, რაჟამს მიუდგის გულის თქმა, შვის ცოდვაი, ხოლო ცოდვა რა აღესრულოს, შვის მან სიკვდილი. ველტოდეთ უკვე ძმანო სიკვდილსა მას საუკუნესა, ველტოდეთ სენსა მას სულიერსა ბოროტსა და წარწმედელსა და ვით არ ვგონებთ მღერასა, რამე თუ მსგავს არს სენი ესე განმხრწნელი, ვით არ იგი ჰქავინ რა მღერიანსა მას, იფხანის იგი ურიდად და რეცა ეამებინ, ხოლო არა აქუნ მას სიამეი, არამედ ლმობა და რაოდენ იგი შესძინის ფხანად, ეგეოდენი შესძინის წყლულებად. ეგრეთვე არ სიბორგილე იგი გულის თქმისა, რამე თუ არა სიტკბოებასა აღმოაცენებენ, არამედ სიმწარესა, არა ხოლო განსვენებასა, არამედ ჭირსა და შფოთსა მრავალსა, არა სიხარულსა, არამედ მწუხარებასა. საწყალობელ არს ესე ვითარი იგი, სავსე შიშითა და უსასოებითა, რომელნი ძრწიან აჩრდილისგანცა, რომელნი აქავე დასჯილარიან პირველ მერმისა მის სასჯელისა. რაი არს უკვე სილტოლა ესე ვითარისა მისგან განსაცდელისა და ესე ვითარითა სახითა, გარნა პირველსავე მოსვლასა გულის სიტყვათასა. ჯერ არს წინა განწყობა ძლიერად, რაჟამს იგი იწყოს მოსვლად ვნებამან მან გულის თქმისამან, რამე თუ ნამდვილვე მოგვიხდების იგი და არა არს საკვირველ გინა თუ დახსნილობისათვის გონებისა, რაჟამს არა აქუნ წურთა გონებისა კეთილი, გინა თუ შურითა მტერისათა. ხოლო შენ მუნთქუ ესვე აღემართე, განიფრთხვე და აღიჭურვე ბრძოლთა მათ მიმართ შენთა და ევედრე ღმერთსა სულ თითქვენ და ცრემლეოდე მხურვალეთ და იგი მეხსეულად მეოხი წარელტოდეს შენგან. ხოლო შენ განისვენო უფლისა მიერ, რამე თუ არარა არს ესოდენი სიტკბოება სულისა, ვით არ იგი თავისუფლება ბოროტთა გულის სიტყვათაგან შეუბრკოლებელად და აზნაურებასა სულისა ვნებათაგან. არა გვესმისა, რასა იტყვის უფალი, ყოველნი რომელნი იქვან ცოდვასა, მონა არს იგი ცოდვისა, ხოლო მონამან არა დაიმკვიდროს სახსა შინა უკუნისამდე, ხოლო ძემან დაიმკვიდროს უკუნისამდე. აწ უკვე გამთავისუფლდე ცოდვისაგან და მივიწივნეთ პატივსა შვილებისასა და ვიქმნეთ ძე ღვთისა, მადლითა ღვთისათა გამოხსნილნი. კვალად დავამონეთა თავნი ჩვენი ცოდვისა მძლავრებასა, რომელნი ესე ხატათვისად ხელითა მიცამრთოითა და ძლიერითა დავიბადენით, კვალად ვიქმნეთ ამსახურ ეშმაკისა, ნუ იყოფინ ესე ჩვენდა. რამე თუ რომელი იგი ერთგზის დავარღვიე, მას კვალად ვაშენებდე, გარდამავალად სჯულისა შემირაცხიეს თავი ჩემი, იტყვის წმინდა მოციქული. ნუმცა ვიქმნებით ძმანო გარდამავალ აღთქმათა მათ ჩვენთა ღვთისა მიმართ,
ნუმცა დამონებულ ვიქმნებით ეშმაკსა, რომელნი ესე ერთგზის გამთავისუფლდით და ვიხსნენით პატიოსნითა მით სისხლითა საუფლოითა. ნუცა დავიუნჯებთ თავისა ჩვენისა რისხვასა, დღეს ამას რისხვისასა და გამოჩინებასა სიმართლისა სასჯელისა ღვთისასა. რამე თუ წერილ არს ესე ვითართათვის, ვითარმეთ ცეცხლი მათი არა დაშრტეს და მატლი მათი არა მოაკლდეს. არამედ აზნაურებასა მას ზედა, რომლითა ქრისტემან აზნაურ მყნა ჩვენ, ვსდგეთ მტკიცეთ და მოვიძაგოთ საძაგელი იგი ოცნება იმ მტერისა, ვეშაპისა მის განმხრწნელისა. დღითი დღე წინა განვეწყებოდეთ, არა ხოლო თუ ვნებათა ამათ, არამედ სხვათა ყოველთავე. დავთრგუნოთ შური ბოროტი, დასაბამი ბოროტთა, დავარღვიოთ ყოველივე მტერისა მიერ აღშენებული შეთხზულებაი ვნებათა. ვიჯვნად გულარძნილებისაგან და უკეთურებისა, ძმათ მოძულებისა და სხვისა ყოვლისავე სიბოროტისაგან, რომელი მომატყვევს ჩვენ ტანჯვასა საუკუნესა. ნუმცა გონებისა დახსნილებით აქვთ ცონის მარადის გამზადებად და გამფრთხობად თავთა ჩვენთა. იხილეთ კაცმოყვარებაი ღვთისა გამოუთქმელი, ვინაიდან იცის მან ცოდვისა მიმართ მიდრეკილი ბუნება ჩვენი, მარა დღე მიწოდს ჩვენ. დღეს თუ ხმისამისისა ისმინოთ, ნუ განიფიცხებთ გულთა თქვენთა. რამე თუ არცა ერთსა დღესა გინა ჟამსა აქუს სიმტკიცე უცვალებელი, არამედ დღითი დღე მეტყვის ჩვენ ყოველთა, რომელმან იგი უმრავლესი სცოდა და ანუ უმცირესი, გინა თუ სიბერესა, ანუ თუ სიჭაბუკესა. ისმინენ ქადაგება იგი საღმრთო და დღითი დღე გულს მოდგინეთ განახლდებოდენ. რამე თუ მომცემს ჩვენ წამალსა კურნებისასა. ყოვლადვე შესაძლებელ არ ჩემ მიერ, რათა უფროსად წადიარ მყვნეს ჩვენ კურნებად. ხორციელნი უკვე მკურნალნი ჰკურნებდიან, გარნარ ჟამისა სიგრძე იხმარიან განკურნებად, რათა მცა კვალა დაგეს პირველსავე სიმრთელესა. ხოლო ჩვენ მოვიწყლნეთ რა, მუნთქო ესვე მეხსეულად კურნება მოგვენიჭების. ვინებოთ თუ ხოლოდ კვალად ძლევექმნებით მტერთამად ჩვენთა, რომელნი ძლემექმნეს ჩვენ. ვინაცა ნუმცა უდებ ვართ დღითი დღე სინანულად და განახლებად სულითა. ნუცა მიზეზითა მედგრობისა და დახსნილობისათა იქმნების უგულებელს ყოფა სენისა, რაჟამს შეგვემთხვიოს ძლევა, გინა თუ გონებით, ანუ თუ სიტყვით, ანუ საქმით, არამედ რაოდენ გზისცა ვიძლივნეთ, ეგოდენცა აღვემართნეთ. შევიშინოთ სასჯელთაგან ღვთისათა და განვამტკიცოთ ვნებათა მიერ წარტყვენული იგი გონებაი ჩვენი. მოსე, რომელი იყო საკუთარი ღვთისა, რაჟამს იგი მთასაზე და განიპყრნის ხელნითვისნი, ძლე ექმნის ამალექსა. ხოლო რაჟამს შთა მოიხუნის ხელნი, განძლიერდიან უცხო თესლნი იგი. ესე სახე იხილვების ჩვენ შორის, ოდესცა იგი გონებამან შეუშფოთებელმან ვნებათა მიერ იწყოს ახსვლად მთასა მას ლოცვისასა და ნაცვლად ხელთა აღიპყრნეს გულის სიტყვანი თვისნი, ღვთისა მიერ იძლევის უხილავი იგი ამალეკი. ხოლო რაჟამს დახსნილი ქმნას გონება, განძლიერდებიან წინა აღდგომისა ზრახვანი და იძლევიან გონებანი დავნელებულნი ბოროტთა გულის ზრახვათაგან. რაი უკვე ჯერ არს ყოფად, არა რაი სხვა, არამედ ზედამოსვლასა მას წინა აღმდგომთან ბრძოლთასა, გონებისა და ხელთა აღბყრობა შემძლებელისა მიმართ ხსნად ჩვენდა და ცხოვნებად ბრძოლათა მათგან ბოროტთა მტერისათა.
ესრეთ მოაკლდნენ და განქარდნენ ყოველნივე იგი მაჭირვებელნი სულისა ჩვენისანი, ხოლო ჩვენ გვირგვინი ძლევისა შევიმოსოთ. შევიჭურნეთ ლოცვითა და ვედრებითა ღვთისათა და საშინელ ვიყვნეთ ეშმაკთა. და რაიმცა იყო უსაწადელეს ვედრებისა ღვთისა და მიერ შეწევნისა თხოვნისა. რამე თუ უკეთო უწესოთა მათ და უჯეროთა ზრუნვათა მიერ განიბნევინ და იოტებინ გონება უჯეროდ. რაოდენ უფრო სწურთასა მასშინა საღმრთოსა იქმნეს დაცვაი გონებისა და განკრძალვაი და სიტკბოებაი საღმრთო, ვითარცა დავითი იტყვის: ტკბილ არიან სასასა ჩემსა სიტყვანი შენი, უფროს თაფლისა პირსა ჩემსა. ამისთვისცა გევედრები თქვენ და გამცნებ ძმანო, ყოლითა მოსწრაფებითა ვისწრაფოთ, რათა არა იყოს გონება ჩვენი უქმად და უხმარად წურთისაგან საღმრთოისა და ვედრებისა და ურთიერთარს განვამტკიცებდეთ და შემწევიყვნეთ და გალობასა და ლოცვასა და განვეკრძალნეთ ერთი-ერთსა. ხოლო რაჟამს გულისხმის ყოფით ვფსალმუნებდეთ და ვპოვებდეთ განსვენებასა სულთა ჩვენთასა, სხვათაცა ვექმნებით სახე კეთილისა და ესრეთ განისვენებდეს ღმერთი ჩვენი და მკვიდრმყვნეს ჩვენ საუკუნესა მას ცხოვრებასა ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.